რას ფიქრობ ჯობა ჩვენს დღევანდელ სტუმარზე? ჩვენს სტუმარს შეგვნა ამასთან დაკავშირებით პრობლემა. ხოდა პასუხი გავაცემინა თან ბრალდება ზეც. რამე სტერეოტიპი დაინგრა, არაფერი ისეთი. ფეხებზე არ კიდი, ახალ გაფასებს თუ არა, რატო წუწულებ ხო? კატეგორიულად არ დავეთანხმები არც ერთ ჩვენს სტუმარს, ვინც ამას იტყვის. ასეთი რა რაბე მოხდა? სიმართლე რომ გითხრა, არ მახსოვს. გიხარია? საინტერესო გამოვიდა ხო მაგალითად? ყოველ შაბათ-კვირას მე9 აღზე გადაცემა სტერეოტიპი ირინკა ალიეშვილთან და ჯაბა ზარქუასთან ერთად.